ეს თქვენ აქ მოც მეიყავით. ერთი ისტორიულისა და ამავე დროს ტრაგიკული აქტის. ამ დარბაზში მოკვდა ერთი სახელმწიფო და ეახლა ამავე დარბაზში საფუძველი ეკრება ახალ სახელმწიფოს. საბჭოთა ოკუპაციის კვირეულის ფარგლებში მესამე საჯარო სკოლაში ღონისძიება გაიმართა. მოსწავლეებმა სპექტაკლი სახელწოდებით „ახლა ის ფიქრი სხვა სამარეა“ წარადგინეს. მაღალ დონეზე შესრულებულ 45 წუთიან სპექტაკლში ბავშვებმა ოკუპირებული საქართველოს ისტორია საოცარი ოსტატობით გააცოცხლეს. წარმოდგენის სცენარისტი და რეჟისორი ლევან მაშავა გახლავთ. ეს ღონისძიება იყო საკმაოდ ძალიან მნიშვნელოვანი, ვფიქრობ, მითუმეტეს იმ ადამიანებისთვის, რომლებიც დარბაზში ისწავლიან, რადგანაც არიან იმ დროის კარგად მცოდნეები, ასევე იყვნენ უფროს კლასელები, რომლებმაც უკვე ეს ყველაფერი ისწავლეს, გაითავისეს და ჩვენ მათ დავეხმარეთ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ გაეხსენებინათ. თვითონ ჩვენს გავიხსენეთ ეს ყველაფერი როგორი იყო, რა იყო, ჩვენ ვიცით, რომ ეს ადამიანები ჩვენი წინამპრები არიან. სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ემოციებით, იყო სავსე, იყო ცრემლიც, იყო აპლოდისმენტებიც, ყველამ დიდი ემოციით და მოკრძალებით ვიყავით. ამიტომ ჯერ კიდევ, ასე რომ ვთქვათ, ემოციების ქვეშ ვარ და ცოტა რთულია ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ ცრემლიანი და ტკივილიანი წარსულია. ვფიქრობ, ბრევრი უნდა იყოს მსგავსი ღონისძიება, რაც ხელშეუწყობს იმას, რომ არ დავკარგოთ ის სულის კვეთება, არ დავკარგოთ ის ქართული სული, რომელიც უნდა გქონდეს, რაც დაგვეხმარებისთვის, რომ ერთიანი და ძლიერი არევიყოთ. 1921 წელი და ზოგადად თებერვალი და კერძოდ კი 25 თებერვალი საქართველოს გასაბჭოების დღე, დღე, როდესაც თბილისის თავზე უკვე ფრიალებდა საბჭოთა რუსეთის დროშა. რა თქმა უნდა, ჩვენთვის, თითოეული ერისთვის, საბჭოთა კავშირში შემავალი ერისთვის და კერძოდ საქართველოსთვის, ქართველი ხალხისთვის, ეს დღე ისტორიული ტრაგიკული წარსულიდან გამომდინარე ძალიან მტკივნეულია. ჩვენ ვიცით, რომ 1921 წლის 25 თებერვლის შემდეგ თითქმის 70 წლიან ტყვეობაში, 21 საუკუნის საღადმოაზროვნე ადამიანი ეპოქას შეადარებს ტყვეობას. მე შევასრულე ნოე ჯორდანიას როლი. ღონისძიებამ მოსალოდნელი იმედები გაამართლა და მგონი საზოგადოებაც კმაყოფილი იყო. რა თქმა უნდა, აუცილებელია მსგავსი ღონისძიებების ჩატარება, იმიტომ რომ წარსულის კარგად ცოდნა და ისტორიის ზედმიწევნი ცოდნა ყოველთვის უზრუნველყოფს ხოლმე მომავლის უფრო განვითარებული გზისკენ წასვლას. ღონისძიებამ ჩვენი რაც ჩატარდა, საკმაოდ კმაყოფილი ვარ პირადად, იმედია, რომ სხვების კმაყოფილები დარჩნენ ჩვენი ნაშრომით. ჩვენ ჩავდეთ მთელი ჩვენი ემოცია და შევიცადეთ გადმოგვეცა ის ტკივილი, რომელსაც ის ადამიანები განიცდიდნენ იმ დროს. აღნიშნულ ღონისძიებას სხვადასხვა სკოლების დირექტორებთან და მოსწავლეებთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ.